ეს თათია. თათია თulis რომ საჩუქრის არჩევის პრეროგატივა მეტნაკლებად მის ადრესატს უნდა ეკუთვნოდეს. ნახოთ რა სიტყვიან შარკები მის ბიზნეს კონცეფციაზე. გამარჯობა. გამარჯობა. ვაუჩი არის ჩუქების ვებ პლატფორმა და მე ვარ მისი დამფუძნებელი თათია ხაინდრავა. ჩემ მეგობრისთვის დაბადების დღისთვის მინდოდა მეჩუქებია მისი საყვარელი ტანსაცმლის მაღაზიის სასაჩუქრო ვაუჩერი. მაგრამ რადგან ამის ონლაინ შესაძლებლობა არ იყო, გადავწყვიტე ფიზიკურად ადგილზე მისვლა და ყიდვა. სამსახურიდან 1 საათის შესვენება ავიღე და წავედი ვაუჩერის შეცადენად. თუმცა საშინელ სასოფში მეხვდი, შემდეგ პარკინგის ადგილი ვეძებე, ბოლოს კი ადგილზე მისვლას 1 საათიანი და გრძელი რიგი დამხვდა. მოკლედ ძალიან ბევრი ვიწვალე და ბოლოს თავსახურშიც დამაგვიანდა. ვაუჩი არის ჩუქების პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ჩუქების პროცესთან დაკავშირებულ ყველა ეტაპს. ეს არის საჩუქრის შერჩევა, შეფუთვა, მისი ყიდვა და ადრესატთან გაგზავნა. ჩვენი საიტიდან სულ რამდენიმე წამში შეგიძლიათ შეარჩიოთ სასურველი პოპულარული ბრენდის სასაჩუქრო ვაუჩერი და გააგზავნოთ ფიზიკურად ან ციფრულად. როგორ აადვილებს ვაუჩი ჩუქებას? ეს არის პროეს ყოვლისა ერთიანი პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ყველა პოპულარული ბრენდის სასაჩუქრო ვაუჩერს. ასევე შესაძლებელია ციფრულად დაგეგმოთ ზუსტი დრო, როდის გსურთ თქვენს ადრესატთან სასურველი ვაუჩერის მიწოდება. ფიზიკური ვაუჩერის შემთხვევაში კი საიძულო ირჩევთ სასურველ შეფუთვას, მისალოთ ტექსტზე დასატან, მისალოთ ბარათზე დასატან ტექსტს და აგზავნით და გვაქვს იმავე დღის მიტანის სერვისი. ჩვენ უკვე ბაზარზე ვართ და ყავს 6000-ზე მეტი მომხმარებელი, რომელთა 10% მინიმუმ 2-ჯერ ან მეტჯერ ყიდულობს ვაუჩერს ჩვენ საიტზე. ასევე 80-მდე ბიზნეს პარტნიორი. ჩვენი ბიზნეს მოდელი არის აგრეგირებული და ეფუძნება 10% საკომისიოს გაყიდული ვაუჩერიდან. ვიდეოს მიერ სპეციალურად ვაუჩისთვის ჩატარებული კვლევის საფუძველზე ჩვენ დავადგინეთ, რომ საქართველოში ჩვენი ბაზარი არის 250.000 ადამიანი, თუმცა სასაჩუქრო ვაუჩერების გლობალური ბაზრის ღირებულება არის 600 მილიარდი აშშ დოლარი, რომელიც 2027 წლამდე მიაღწევს 2 ტრილიონს. აღსანიშნავია ის, რომ ჩვენი გუნდი ფლობს ყველა კომპეტენციას იმისათვის, რომ სწორად განვავითაროთ ჩვენი პროდუქტი, ჩვენი ძალიან გვიყვარს და ვითხოვთ 100.000 ლარი სანაცვლოდ 10% წილს. მადლობა ყურადღებისთვის. ასევე თქვენ გადმოგეცათ ვაუჩი ქარტები, ეს არის პრომო კოდი, რომლის საშუალებითაც ჩვენ საიტზე შეგიძლიათ 80-მდე მეტი ბრენდის ვაუჩერიდან თქვენ თვითონ შეარჩიოთ სასურველი ვაუჩერი, რომელსაც ციფრულად ან ფიზიკურად მოგაწვდით. მადლობა ყურადღებისთვის. შეგიძლიათ რომ დაგვენახოთ ეს ბრენდები და აი როგორ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ გვინდა რომელიღაცა X ბრენდში, თქვა 1000 ლარი დაუდოთ ჩვენ ახლობელს საჩუქრად. დიახ. მერჩანტი იხდის იმ 10%-ს? არა, 10%, ანუ მომხმარებელი არაფერს არ იხდის, მხოლოდ 1000 ლარს და თუ არის ის კომპანია. დიახ, მერჩანტის ხარე ბრენდი. ო, იხდის იმ 10%-ს. საკომისიოს, დიახ. და ის მას თვითონ თავის კომპანიაში სოფტი აქვს, რომელიც რაღაცა კავშირშია თქვენ სოფტთან. ისეთა ჩვენ დავიწყეთ ამ ინტეგრაციების პროცესით, თუმცა ესეც პროდუქტის განვითარების ერთ-ერთი ეტაპი არის. როდის ჩაუშვით თქვენი ვებგვერდი? იანვარში. იანვარში. და რა გითხრათ, ანუ რა საშუალო მოცულობა? 200 ლარი არის საშუალო ჩეკი, 200 ლარი. დღემდე რა ბრუნვა ქონდათ, ანუ? დღემდე ქონდა ბრუნვა, სადღაცა გეტყვით 20. 12000 ქონდათ მოგება. აა, ახლა დაახლოებით 200 ლარზე თუა საუბარი. ხო, სადღაცა ეგრე. და საერთო შემოსავალი რამდენი იყო? ხوار გახსოვთ პლატფეში? აა, ბრუნვა თუ შემოსავალი? ту იგივე ბრუნვა თქვენ როგორ ზგეს ბრუნვა 5000 გამრავლებული სადღაც საშუალოდ 8 თვეზე ეს არის 40000 სადღაც ეგრე იცით კომპანიას თქვენ აფასებთ მილიონ ლარად დღეს დიახ დიახ მე გესმის თუ ყველაფერი განხორციელ და რა თქვა თქვით ხო ის ვიდეო უნდა დასკვნას დადო 3%-ან მიმართებაში და 7500 მოხარებელი მოხარებელი ერთ წელიწადში თუ ავით 200 ლარია კიდევ აზუსტებს საშუალოდ ჩეკი ხო დიახ 3 მილიონ ნახევარი იმის 10% რაღაც 150000 რომელსაც სავარაუდოდ როგორც არის გაკეთო თუ ყველაფერი კარგად წავიდა 22-ში გეკნებათ ეს შემოსავალი. აჰა. ხო, თუ რაღაც არ მოვიდა შეიძლება 22-ში ვერ გქონდეთ. დიახ, სადღაც ანუ უკვეგება იქნება სადღაც 1 მილიონი დღევანდელი შეფასებით ლარი შეიძლება ცოტა ძვირი იყოს. მაგრამ კიდევ რაღაცას ვიტყვი ამ შემოსავლების კუთხით. ანუ ჩვენ დავამატეთ ბოლოს სპა და სასტუმროები ეს კატეგორია, რომელმაც ჯერთი მოთხოვნა იყო ამ კატეგორიაზე, ხო? ანუ ის კი არა რომ არ დავასახელებ არის ანუ კუპონები, ფასდაკლების, ეს სხვა პროდუქტია, ხო? არამედ აი სასაჩუქრო ვაუჩერი რო ეჩუქებიათ ადამიანებისთვის სპა და სასტუმროები. ხო, ხო, ნახე ზუსტად და ძალიან კარგი. რომელსაც ეს დავამატეთ კატეგორია, ნახეთ რომ ანუ ჩეკით საკმაოდ იმატებს. ანუ აქ არის კიდე მნიშვნელოვანი, როგორ გავზდით, ანუ
ჩვენ მთავარი ამოცანაა რომ ბევრი ბრენდი ყოლდეს, ბევრი მე ტურიზმის ინდუსტრიაში მუშაობდი წლებია ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში და ამიტომ ძალიან ბევრი კონტაქტი და კავშირი მაქვს იქაც და ანუ თან თვლი რომ საერთოდ ტურიზმის სფერო ერთ-ერთ ყველაზე მზარდია და სასტუმროების სეგმენტსაც რომ დავამატებთ, ანუ ეს უფრო მეც ახლა ყვავს რა თქმა უნდა, მაგრამ გადახდა აქ ხდება მე ხედავ. დიახ, ყველაფერი ედია. და ალბათ ალბათ სარესტორნო მიმართულებასთანაც გეგმავთ გაფართოებას. დიახ, სარესტორნო მიმართულებასთანაც ხო. და ანუ კიდევ ანუ ემიგრანტების გასაგები. აი, რას ფიქრობთ აბა, სხვა შარკები მე მთლიანად არავიღებდი მე მაგრის, მაგრამ კარგი ინჯელ ინვესტმენტის кейსი დაიდებოდა თუ ყველა შევალთ რაღაცა. ეგ ნახა ძალიან დიდი ამ წუთას ამ ბიზნესისთვის. და ჩვენ თვლით რომ ძალიან მაგრად განვითარდება და დიდი არ იქნება, ანუ 10%, 100,000 ლარი, ოდესაც ჩვენ Facebook-ზე ვაკეთებთ რეკლამას, ვიცით ხო, ანუ 100,000 ლარი დოლარში რამდენია, ანუ მითუმეტეს დღევანდელი კურსით და ჩვენ თვლით რომ ეს არის ესეთი თანხა რომ 10% იყოს ბატონო? სტატია. დიახ, სტატია. იანვარში დაიწყეთ ეს ბიზნესი. მომხმარებლების საკმაოდ ცოტა რაოდენობა გაყავთ, საკმაოდ პატარა გუნდი გყავთ, ბევრი შეცდომა გაქვთ წინ დასაშვები. დიახ. მე ჩემი მხრიდან ვფიქრობ, რომ თქვენი კომპანიის ღირებულება მილიონი ლარი ნამდვილად არ არის. ქვენი წილი როგორ არის გადანაწილებული? ამ წუთას 100% ვის ეკუთვნის? 80% მეკუთვნის მე, 20% ეკუთვნის ჩემს პარტნიორს. კონკურენტი არ ყავთ ხო პირდაპირი? როგორ? ლოკალურ ბაზარზე. არა, ანუ არა, ანუ კონკურენტი არ ყავს, არასწორია, რა თქმა უნდა, კონკურენტი ჩვენი არის ყველა მაღაზია, რომელიც ონლაინ პლატფორმაა, რომელიც მსგავს. თათი რამდენი პროცენტი უნდა დათმოთ ბოლო-ბოლო, რას ფიქრობთ? 10%-ზე არავინ არ გამოდის. 10%-ზე გამოდის. 30-ზე მე მგონი უჩი. არა, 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 30. ხო, მაქსიმუმ რამდენს? ხო, აი, ისე რომ რეალობრო დაგანახოთ, რა ხა ეს მარტივი ვებგვერდია, ხო, ამ მარტივი ვებგვერდს. ანუ ჩემი პროგრამისტები ერთ თვეში ააწყობენ ამის სატესტო ვერსიას, ალბათ აი, ნახეთ, აი, 10,000 რომ გადაუხადო ადამიანებს წავლენ და ყველა მაღაზიას მოვიგენ და იგივე შემოთავაზებს მე ავიღებ. და აი 20,000-ად ამას რა ვიცი, გავაკეთებთ ერთ თვეში. მე ამას ამ ბიზნესში არ შემო. გავაკეთებთ ერთ თვეში ამ საიტს. აი დაახლოებით სატესტო რეჟიმს და მეორე თვეს თუ კიდე 20,000 დავამატე, აი ზუსტად იგივე და უკეთესი ფუნქციონალი გვექნება. თქვენი გათვლებით, რაც კონკრეტულმა კომპანიამ დაგიანგარიშოთ. 2022 წელს თქვენ საერთო ბრუნვა გექნება ჩემო სავალი, მილიონ ნახევარი, თქვა, ჩავთავარ თუ დაიღეს გარეშე. და აქედან 150,000 ლარი იქნება ამონაკები. ამის მერე არის საოპერაციო ხარჯები. ხო და ხარჯები ჩვენ გვაქვს ათვლილი, რომ ჩვენ გვაქვს 50%. ხო? 50%. კარგი, მოყვებით, მოყვებით. 50%, ანუ არაფერი არ დარჩება, რა ფიქრობთ, ხარჯებს გამოვაკეთებ. 75,000 ლარი იქნება 2022-ში თუ ყველა გათვლა ახთა, რაც თქვენ ეხა ჩაფიქრებული გაქვთ. ეხა ნახეთ 10%-ის ფლობელი აიღებს 7500 ლარს. თუ იდეალურად ალაგდა ყველაფერი და დღეს უნდა ამაში გადაიხადოს 100,000 ლარი, რაც შეიძლება უკუგების კუთხით 100,000 ლარი ერთის ხრივ და 7500 ლარი. მაგ სხვა შემოთავაზება გვაქვს მაგ შემთხვევაში ჩვენ. მაგაზეც ვიფიქრეთ. ჩვენ შეგვიძლია საერთოდ მე არავიღო პირველი წელი ჩემი სანამ არ აიღებს ინვესტორი. ჩემი წელი მოგების. არა, მოგების წელს თუ აიღებს, ერთი აიღებს, სხვა დივიდენდების განაწილება თუ იქნება ამაზე. არ არის საუბარი, რომ უნდა მიიღო ხელფასს. მე ის არ არის. ხათ ამ საქმეში და ფატური ხელფასი უნდა მიიღოთ უბრალოდ 10% კარგი პროექტი გაქვთ. ჩემი პოზიცია იქნება თუ სხვა შარკებიც შემომიერთდებიან 20%-იან. 10%-ია საუბარი. 10% ცოტა მგონია, მაგრამ 20%-იან შემოთავაზებაზე თუ სხვა შარკებიც იმონაწილეობენ, ვისაც მე გამოყვები დაჩის თუ მეც 20% მექნება და დაჩისას 20% იქნება. ა 20%-ზე მეც ჩვენ ვერ გავცემთ ამ. გირჩევთ 2 წუთი. გადით, დაურეკეთ ვისაც გჭირდებათ, კონსულტაცია გაიარეთ და გაგუბნოთ. კარგით. 20 თქვენ და 20 თქვენა, ნუ. 40%-ს ხვთავაზობენ. რამდენიში? 100,000-ში. ალბათ, რა თქმა უნდა. მომეცეს აფრიკა. ანუ 40% ძალიან ბევრია, სიმწუხაროდ. 40%-ია და 20%. არა, 100,000 არის, ანუ 20,000 შემიძლია წავიდე და 10%-ი. 20%-ზე? კი. ხო, მაგრამ ეგრე ძალიან არ შეგვიძლია ჩვენ 100,000 ლარის
შოუნალისტები. ანუ 20% თანახმოვარ, მე როგორც ამ კომპანიის დირექტორი თანახმოვარ, 20% გავწე, 40 ვერა გავწე. ოკეი, ნუ მე არ მოწეს ეგ იდეა, მაშინ შეჭვდა მაგას. მოკლედ, ჩვენი პასუხია რომ 20% 20%-ზე მეც ვერ გავწევთ, ანუ 10-10 თუ გაწყობთ შარკებს. ეს პროლებრები რაღაცაა. ხო, 20%. გასაგებია ბიჭებმა თქვენ თავიანთი პოზიცია შარკებს. მოიფიქრეთ. მე არ გამოხვით. ა? 10%-ით? მე არ გამოხვით. ანუ თქვენ ამ ხელა შესაძლებლობებს უშევთ ხელიდან თუ აცნობიერებთ რომ ადამიანი რომელიც ელექტრონული კომერციის ბიზნესში ბევრი წელია, მეორე ადამიანი რომელიც ტექ სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პიროვნება არის საქართველოში. მესმის, მაგრამ 40% ჩვენთვის ძალიან ბევრია. ჩვენთვის ძალიან მაგარი გამოცდილება იყო ჩვენ შემოგთავაზეს 40% წილის გაცემა, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ვერ გავცემთ ამ ესეთ რაოდენობის წილს ჩვენი ბიზნესის შეფასებიდან გამომდინარე. დიდი მადლობა, ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მოტივაცია იყო და მადლობა შარკებს.